უმთავრესი ნაწილი ამ საქმიანობის არის საველე სამუშაოები, რომელიც დაკავშირებულია, ну, ქალისთვის ასე თუ ისე რთულია მაინც ეს სამუშაო და მაგრამ სამწუხაროდ უმთავრესია ამ სპეციალობაში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი ბაბუები იყვნენ გეოლოგები და მეც ალბათ გამომყვეს საოჯახო ხაზით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყო ფიზიკურად ყოველთვის ფორმაში უნდა იყო. რასაც ასე თუ ისე ვცდილობ და ეს იმაში გამოიხატება, რომ თავისუფალ დროს დავუშვათ უთმო ხოლმე რაღაც ფიზიკურ საოჯიშოებსაც. მე მივალება გეოსაინფორმაციო პაკეტების მომზადება. განაცხადის გაკეთებიდან, სალიცენზიო წარდგენილი ობიექტის განაცხადის გაკეთებიდან ხდება ამ დაარქივებული მასალების მოძიება, დამუშავება და ამ მასალებზე დაყრდნობით შემდგომ იწერება გეოსაინფორმაციო პაკეტი. ერთიანი სახელმწიფო გეოლოგიური ფონდი, რაც გვქონდა ჩვენ ადრე და რომელმაც მასალებსაც შეიცავს, ახლა ხდება მისი ელექტრონიზაცია. ანუ მთლიანად საარქივო მასალების ელექტრონიზაცია და ინვენტარიზაცია. ვაპირებ ამ პროფესიის ბოლომდე ათვისებასაც. მე დავამთავრე ბაკალავრიატი მაგისტრატურად, ახლა ვსწავლობ დოქტორანტურაში. მგონი ქალი ისევე შრომის უნარიანია, როგორც ფიზიკურად, ასევე გონებრივად. ალბათ არაფერ ჩამოვარდება მამაკაცს. მე მგონი ქალბატონებს შესწევთ, აბსოლუტურად შესწევთ იმის უნარი, რომ თავისთავად წარმოაჩინონ ყველანაირ სფეროში, როგორც პოლიტიკაში, ასევე თუნდაც გეოლოგიაში და ყველანაირ საქმიანობაში. ეს დამოკიდებულია მათ შრომის უნარიანობაზე და მიზნად სწრაფვაზე. ადამიანს მაინც ხასიათში უნდა ქონდეს, ბრძოლის უნარიანი უნდა იყოს ადამიანი და ცხოვრებაში ყველაფერი ხდება აღმავლობას და აღმავლობას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ფარხმალი უნდა დაყაროს ადამიანმა. მე ვისურვებდი, რომ მეცხოვრა გამთლიანებულ საქართველოში, დალაგებულ და დაწყნარებულ გარემოში.